ხალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ კახაკუჭავას. ხალბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერმინისტრო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, პატივცემულო ელჩებო, ძვირფასო სტუმრებო, ამ უმნიშვნელოვანესი წვრნების მონაწილე ტიტულ ამ გмир ადამიანს ყველა ჩვენი პარტნიორი ქვეყნიდან მოგესალმებით. პრავალერონული სწავლება მткиცესული რომლის დახურვის ცერემონიაზე დღეს ვინყოფებით ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სწავლებაა. ის ფაქტი რომ მასში ნატოს წევრი და პარტნიორი 15 ქვეყნის სამხედრო მოსამსახურეები მონაწილეობენ თანხwebdriverია ტექმიანებას საქართველოს გაცხადებულ პოლიტიკას ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასთან დაკავშირებით. მრავალეროვნული სწავლება ყოველწლიურად გვაახლოვებს ნატოსთან, რაც რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის გარანტია და გვაძლევს საშვალებას უპასუხოთ თანამედროვე საფრთხეო სინაშე არსებუ გამოწვევებს. სიამაყით უნდა აღნიშნო, რომ სტრატეგიულ პარტნიორებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ნატოსთან თანამშრომლობა არასოდეს ყოფილა ისე მჭიდრო, როგორც არის დღეს ჩვენ ქვეყანას მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს შავი ზღვის უსაფრთხოების გამტკიცებაში და არვიშურებს ძალის ხმევას იმისთვის რომ გავზარდოთ ალიანსთან თავსებადობა მეტი ნატო საქართველოსში დარწმუნებული ვარ ეს გზავნილი გაერთიანებს ყველას მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა ამის ფrcინვალე მაგალითია პარლამენტის მიერ შემოშავებული საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მხარდაჭერის შესახებ ერთობლივი განცხადება რომელსაც ყველა საპარლამენტო პარტიამ მოაწერა ხელი საქართველოსა დასავლებაში ჩართული ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების მიდგომას, რომ საერთო ზალის ხმები შექმნათ უსაფრთხო და სტაბილური გარემო. ასახავს სწორედ ამ სწავლების მთავარი გზავნილი: ძალა პარტნიორობაშია. დღეს 6 აგვისტოს, ყველანი ერთად, კიდევ ერთხელ პატივს მიაგებთ და კეთცხлих ჩვენი გმირების წინაშე, რომლებიც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში თავი შეწირეს. ჩვენი ქვეყნის უმთავრესი გამოწვევად კлауრჩება, ოკუპაციაა. სტრატეგიული მოკარშირეების თანადგომითა და უწვეტი მხარდაჭერით საქართველოს ახორციელებს სამშვიდობო პოლიტიკას დეოკუპაციისა და რუსეთ საქართველოს კონფლიქტის შვედობიანი მოგვარებისთვის. მე დარწმუნებული ვარ ჩვენ ამ მიზანს მალე მივაღწევთ. განმეორდები, ძალა, ნამდვილად პარტნიორობაშია. დიდი მადლობა.